את ראותה. בשם כך, העיתון קיים ונחוץ. כל עוד יש לו קוראים. כל עוד אנשים קונים את העיתון, זאת אומרת, יש אנשים שמתעניינים. אז העיתון ימשיך להיות עיתון של העדה וישרת את העדה. תודה רבה. Sara fi domnița de pasione go prăbu. Unde foară, am văzut rost. Cartul să te mai bine, să ca tu o să da. Cartul e de aici să fie domnul să da ca și rămâi. Vișe să fie la vitale pe visa, nu nici nu e de voi miste de rit. Așa e de Israel și eu, scoate de vece am o să-l rom. Vi hop, sub ce o da, va fi atât și urci în jur de voi. Dar am tăiat la tradiarul, es movina gasa cu el a rândă iros. Is uzarmazari roli, romi, sa ca tu o și asula, evrei, halpis, scobrebași. Is uzarmazari roli, romi, și asula, traumetma, gulatma, mama, ce mă cartă, evrei, ca ugeah, mă rog, nebat, pirul, dar nu e sau ceta ca și risc, e mi sparga. Că practicul e sa ca vedea ode, vid, alia, sa ca tu o შეფასება არ შეიძლება და როგორც ჩანს მოვიდა დრო მისი სწორედ შეფასებისა. უნდა ითქვას რომ დღეს როდესაც ისრაელში დიდი ალიის 10 წლის თავს ზეიმობენ და როდესაც სახელმწიფო უარი ეგრეთ წოდებული დიდი ქვაბის პოლიტიკაზე, ნუ ალბათ ყველამ იცით ლაპარაკია იმაზე რომ ყველა ჩამოსულს ერთ ქვაბში ყრიან, ხარშავენ. გემოვნების ამერ მარილ სტილს მოყავთ ისრაელის ახალი მოქალაქე. აი ეს პოლიტიკა ჩაბარდა წარსულს და დღეს სხვადასხვა ქვეყნებიდან გამოსულების წინაშე დგადგა თქვით გამორკვევის პრობლემა, საკუთარი ფესვების ძიების პრობლემა. აი ქართველ ებრაელთა საპირისპიროს ეს პრობლემა პრაქტიკულად არ გააჩნია, რამე თუ თვით გამორკვევის საკითხი მათ წინაშე არ დგას და ფესვების საძებნელი არც არ აქვთ, იმიტომ რომ ის ფესვები იქვეა სახლში, ოჯახში, სადაც ისრაელში დაბადებული მეორე და მესამე თაობაც კი ლაპარაკობს დედების და მამების, ბებია ბაბუების და შოთა რუსთაველის ენაზე. Არც არაფერი გასაკვირი იმაში, რომ წიგნის ერს მეოცე საუკუნეში უნდა დამატებოდა ისიც, რომ ის გაზეთის ერიც უნდა გამხდარიყო და ეს ასეც მოხდა. ალბათ არც ის არის გასაკვირი, რომ ქართველ ებრაელებს ისრაელში თავიანთი გაზეთი უნდა ჰქონოდათ, თუმცა უნდა აღინიშნოს. შესაძლებელი იყო, რომ ეს არ მომხდარიყო, რომ არ ყოფილიყო ენთუზიასტი ამ საქმეზე გადამდგარი. Სწორედ მისი და მასთან ერთად კიდევ ბევრი ხალხის წყალობით მოხდა ისე, რომ უკვე 25 წლის განმავლობაში ყოველგვარი ჩავარდნების გარეშე კვირაში ორჯერ ყოველი თქვენგანის ოჯახს ესტუმრება გაზეთი ალია საქართველოდან, რომლის იუბილესაც ჩვენ დღეს ვზეიმობთ. ეხლა კი მე მინდა სცენაზე ვუხმო ადამიანს, რომლის გარეშეც შესაძლებელია დღევანდელი საღამო ან საერთოდ არ ყოფილიყო, ან რომ ყოფილიყო, შესაძლებელია სულ სხვა რამეს ვიზეიმებდი. მაგრამ მისი რეგალიების ჩამოსათვლელად, ნუ მე მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერებას არ გუჩივი, მე დამწირდება. მაშ ასე. გაზეთ ალია საქართველოდან დაარსების ინიციატორი, გამომცემელი, მთავარი რედაქტორი. ისრაელ საქართველოს მეგობრობის რუსთაველის სახელობის საზოგადოების თავმჯდომარე. საქართველოდან გამოსულთა მსოფლიო ფედერაციის თავმჯდომარე. პირველი ქართველი ებრაელი, რომლის სახელიც შეტანილია კერემ კაიენების ოქროს წიგნში, ბატონი აბრამ საპირი სეფიაშვილი. ხოლბაკლავა. Сагамо чужо бисе зли пасо ме добрего. Еректо, кола ме тубади. Топо да се вати ја јом, се да бе се сеско, да ја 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 არჩევნებმა მის თქმა, რომ გაუძლებდი თუ არა მე 25 წელი ამ მძიმე წვეთის ვიდას. უფრო მეტი ეს. ოდიში მაღლობა და სპეტალო, ჩემ სოცხლეში. მიხედავთ იმის რომ 27 წელი პოლიტიკურ საბრალზე მოღვაწეობდი ისრაელში. ამას დროს ჩემი სიტყვა დაწერილი და დაწამილია, ყოველთვის რომ ვარმობდი, პირდაპირ. ეხლა კი უნდა ვაპატიოთ ამ ახერხების გამო, გადაგმადობის გამო, მე უბრალოდ უნდა წავიკითხო. ეს იქნება პირველი შემთხვევა ჩემს სიცოცხლეში.
Ce fasă ne dobre bo? Ne vă rugăți? Ca să ne avem la sfatul dați tare, dar să vedem, o să da putiți lista și să fim bismuri, es, salam. Trește, cum ne va spune, salam, ce ne salam spune de aria, Sakartvelos kultúris ministris Muladgire, sakalovaní poeti da kartoli vrata Didi Megobari, Patoni Rezo Amasiteli. Rokoc smogu se neba tredakso, Patoni Rezo Hemzvanelov da delegacija sakartologan, Romelici Svez Estumra, Atas Frasos Muzac Frates, členi gazetis, Кутметици ли ставис и убидезе. Чуени сте мали агретве, Сакартвелос Елчи, Исраелчи, професори Батони Ребас Дачечидадзе. Чуени сте мали агретве, Сакартвелос консули Исраелчи, Промесат сме следа за Соделки, Сакартвелос, Мокалакес, Аремен Исаевис, Мокалакес, Пинк, Тени, Хангия, Исаевис, Хорок, Сам, Мокалакес. Чуени Пата Каландаде. Чуени Стумари Адрес, Зирпаси Стумари, Исаевис Телевизис, Джепи Релиарсис, შემდეგ მეორე არის ვასკლავი დიდი პროდიუსერი და ქართველი ებრაელი რაფი დინარ ჯანაში ცოტა რამდენიმე წუთის შემდეგ ჩვენ შემოგვიერთდება აგრეთვე სახელგანთქმული მსახიობი ქართველი Kali Kabatoni Ritka Mikhaele. Čveni stupalia, tana dzvipa si stumari. Israelis radios, kol Israelis, tam kol bis celi. Čveni delegacis, žurnalista delegacis, celi, Sakartvelos, Atatislav Sotmona, Cvacels, Batoni Joel Rekeli. Ten greba, patom na Ior, mamelea vas tuto nitmis, tavis paps, rua ari se ucvala da darpa reke mișmini. Ekladi, zvipa som nego vrlo. Mem sur sam denime si tva, ibrice, tva i mitoro, minda je ojas. Ძვირფას ადამიანის რამდენიმე თბილი სიტყვა უძღნა. Იმცეთ იტანო ქან ბაულამ იბერეთ שמשפחתה תרמה לעיתון שלנו אפילו יותר מאשר אנחנו תרמנו. זה המשפחה הזאת זה משפחת סגל שלהם שייך את הדפוס שבו אנחנו מדפיסים את העיתון שלנו במשך 25 שנה ולא היה אף מקרה אחד שהעיתון לא יצא בזמן. תתארו לעצמכם, לכל אחד יש או איזשהו אירוע משפחתי או מישהו חלה ומי כמוכם יודע כמה קשיים כספיים או אחרים יש לכל עיתון. ודאי שהיה לנו את זה. למרות הכל העיתון יצא בזמן, וזה הכל בזכותו של שמואל סגל, זיכרונו לברכה. אני מוקיר את זיכרונו, כי משפחתו צרורה בצרור החיים. אמן. גברת עדינה, אני פונה אלייך, תודה רבה לך. תודה רבה על זה. שכולנו הגענו על הדרום. Чорта на ряме
ისა და ხელოვნების მუშაკები. Dar ați spălați în teoria, hartfem, să-i pasăm de dobre vor, ce-i salubile o să amos, monățile mă. Drogul scază talias, bravalit s-o am chitpătas, rulu plebiani, ca să apati o țară la gheli. Tradiții este că de melodi talbat, rom, să apati o scumă ca șoris, des, să-i nevodnem, drogul ți snaieri, să-i spăsa ca toros, ca rogă bistară la gheli. Drogul scăda, zinia cararia. Საქართველოში საარჩევნო გაწამათია და პოლიტიკოსები სამყარი სკამისაკენ იქცვიან. ლეგიტიმიურია, რომ აღწევთ ჩვენთვის არასწორია დეხლა, თუ რას ნიშნავს სკამის დაკარგვა, შეგიძლია შევაკითხოთ ბიბი ნეტანიაჰუს. რაც შეეხება ისრაელის ისტაბლიშმენტს, ყველა სასტიკად დაკარგულები არიან. Când am batințit, Rogan Stalias, redacția Imhobeba Batianși, am avut rost Batianși Imhobeba Agrefe, erții până azi mișto la oanii ca copileva. S-a dat zăba regulie în roulă. Israelis prezidentit, Israelis tarobit metaurit, ministrevit, are mi s-ar țade, e într-o păla poliția și gavrean pe s-a picavat. Am uitam ce-a nufis, dar pe mâncă vreo voi țales. Pitru vedea să mă fântidăm, ca te nevrătă te mivat. Ultimat, etilic za musulmot, ta tarma deba taviant funkcije više svole vaši. Ehladi nebadante, mikrofon dan movitvio, tkratis, Allah više ta nisno od snobili, didi kaktveni ebrajni poeti, da gazu tali az burđi, Patoni Jakov Čipašvili. Romelic, zanjan moknet mimo ih hilas, gazet alias, ozdakuclijan periods. Hop, Patoni Jakov. Sao, što se mi govorio? Ja sam gledao tam, Sens, Amdi.